საქართველოს მოციქულთმოქმედების წარმატებულ და ისტორიულ შედეგებთან დაკავშირებით ოლიმპიურ კომიტეტში პრესკონფერენცია გაიმართა. როგორც დაწესებულების პრეზიდენტმა ლერი ხაბელოვმა აღნიშნა, სპორტის ამ სახეობის წარმომადგენელთათვის 2021 წელი წარმატებული აღმოჩნდა. აღსანიშნავია, რომ პეკინის 2022 წლის ზამთრის ოლიმპიური თამაშების ლიცენზიები 4-ვე კატეგორიაშია მოპოვებული. ეს კი ლერი ხაბელოვის განმარტებით სალიცენზიო მარათონში ჩაბმულ მხოლოდ 7-მა ქვეყანა მოახერხა. საქართველოს ფიგურული ციგურაობის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტის მარიამ გიორგობიანის განცხადებით, მსოფლიო რეიტინგის მიხედვით საქართველო მოხვდა იმ 10 საუკეთესო ქვეყანას შორის, რომლებიც ფიგურულ სრიალში გუნდური ოლიმპიური მედლებისთვის იბრძოლებენ. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, წინ არის ოლიმპიური თამაშებისთვის მოსამზადებელი მნიშვნელოვანი ეტაპი, საწვრთნელი შეკრებები და რამდენიმე საერთაშორისო შეჯიბრება. აღსანიშნავია, რომ პეკინის ზამთრის ოლიმპიურ თამაშებს 2022 წლის თებერვალში უმასპინძლებს. ეს არის ძალიან დიდი შედეგი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ფაქტიურად 4 კატეგორიაში იღებს ჩვენი სპორტსმენი მონაწილეობა და 4-ვე კატეგორიაში მოიპოვეს ლიცენზიები და არ ამარტო ლიცენზიები, არამედ გუნდურ შეჯიბრებებში მიიღებს მონაწილეობას პეკინის ზამთრის ოლიმპიურ თამაშებზე, რომელიც გამართება 4-20 თებერვალს პეკინში. ეს არის ნამდვილად ისტორიული ფაქტი, როდესაც ჩვენმა ფიგურულ სრიალის სპორტსმენებმა მოიპოვეს 6 ლიცენზია. ჩვენ ველოდებით ლიცენზიებს კიდევ რამოდენიმე ლიცენზია ველოდებით, შეიძლება ესე ითქვას, და ალბათ დაახლოებით 9 ლიცენზია გვექნება ოლიმპიურ თამაშებზე, ესაც ისტორიული შედეგი იქნება, რამეთუ ასეთი რაოდენობის სპორტსმენებით არ მივიღე მონაწილეობა. ჩვენ ყავს ძალიან ძლიერი გუნდი, რომელსაც ნამდვილად შეუძლია გაუწიოს კონკურენცია მსოფლიოს წამყვან მოციქულთმოქმედებს, მათ თავისი ასპარესობით ეს უკვე დაამტკიცეს, 4-ვე კატეგორიაში მოიპოვეს ლიცენზიები და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ საქართველოს გუნდურ ოლიმპიურ თამაშებში ეასპარესა და იმ ელიტაში მოხვედრილიყო, სადაც მხოლოდ 10 ქვეყნის ასპარესობის უფლება არის და იმეც ვიტოვებ, რომ ღირსეულად წარადგენენ ჩვენ ქვეყანას.